მოგესალმებით. მინდა ქართველი უნიჭერესი პოეტის ქალბატონი ბელა მოდებაძის ლექსი წავიკითხო, რომელიც ეხება ემიგრანტებს. ჩემო ემიგრანტებო, უფალი გფარავდეთ, გისურვებთ მალე თქვენს ოჯახებში დაბრუნებას. იცოდეთ, რომ ჩვენ ძალიან გვაკლიხართ და ძალიან გვიყვარხართ. ასე რომ გამარდით. ყველაფერი იქნება კარგად. ღვთისმშობელი გფარავდეთ. ემიგრანტობა მძიმე ხვედრია. შორდები შვილებს, მშობლებს, ახლობლებს. მერე კი გინდა დაბრუნდე უკან, მაგრამ ყოველთვის რაღაც გაბრკოლებს. ასწავლო შვილებს, გზას დააყენო, რომ არ ჩამორჩენ ცხოვრების რიტმებს, ესეც მოასწრო, ისიც იფიქრო, ამისთვის ყველა გასაჭირს ითმენ. ცრემლიან თვალით გავხედავთ ზეცას, ქარმაც მოსწყვიტა ფოთლები ხეებს, ჩვენ დავბრუნდებით, მინდა მჯეროდეს, დაბრუნებამდე დავითვლით დღეებს. მიკრიან წლები, თითქოს ვბერდებით, მეც შემპარვია თმაში ჭაღარა, თითქოს რა აღარ გამოვიარე ცხოვრების გზემა სად არ გვატარა. მე მინდა გითხრათ ემიგრანტების ოჯახებს, შვილებს, მშობლებს, ახლობლებს, შემოგვიძახეთ, გაგვითფეთ გული, რისთვის წავედით,